გასული წლის იანვრის დასაწყისშივე ცნობილი გახდა NASA-ს მიერ შექმნილი ახალი რაკეტის ძრავის შესახებ, რომელმაც ხომალდი მარსამდე დაჩქარებულად და უსაფრთხოდ უნდა მიიყვანოს. ეს ნიშნავს, რომ კოსმოსში გამგზავრება გაიაფდება და კიდევ უფრო შორს წასვლას შევძლებთ. მთვარეზე ფეხის დადგმის შემდეგ კაცობრიობის შემდეგი მიზანი მარსია, რომელიც სრულიად ახალ გამოწვევას წარმოადგენს. თუმცა მარსი მთვარესთან შედარებით ბევრად შორსაა. ამიტომ მზის სისტემის მასშტაბით მძიმე ტვირთის მოკლე დროში გადასატანად NASA-მ ინოვაციური რაკეტის ძრავა წარმატებით გამოცადა. კვლევრების თქმით, ძრავს საკმარისი ბიძგი აქვს, რათა რაკეტა მარსამდე ბევრად უფრო სწრაფად მიიყვანოს. რაკეტის ძრავამ RDRE ახალი რეკორდი დაამყარა. მიაღწია 25810 ნიუტონის ბიძგს 251 წამის განმავლობაში. ეს ნიშნულოვნად აღემატება წინა შედეგს 17800 ნიუტონიან ბიძგს. საბოლოო მიზანია აშენდეს 44 კილონევტონიანი კლასის RDRE ტრადიციული თხევადი სარაკეტო ძრავების გასაუმჯობესებლად. რაც RDRE-ს ასე რევოლუციურს ხდის, არის ის, რომ ძრავა იყენებს მდგრად დეტონაციას, რომელიც ტრიალებს რგოლისებური არხის გარშემო. ტექნოლოგია წლების განმავლობაში მუშავდებოდა და 2020 წლიდან ლაბორატორიულ ტესტირებაშია. თუმცა უშუალო ტესტირება მხოლოდ ახლა ხდება და ვხედავთ, რომ სისტემა საკმაოდ სტაბილურია. რაც მთავარია, RDRE იყენებს ნაკლებ საწვავს, ვიდრე ჩვეულებრივი სარაკეტო ძრავები და უფრო მარტივია თავისი ტექნიკითა და მექანიზმებით. ეს ნიშნავს, რომ კოსმოსში გამგზავრება გაიაფდება და კიდევ უფრო შორს წასვლას შევძლებთ. ჩვენ ვიცით, რომ კოსმოსის შესწავლა ძვირიჯდება და ახალი ძრავა მნიშვნელოვან განახლებას წარმოადგენს ამ თვალსაზრისით. NASA-ში იმედოვნებენ, რომ ადამიანი მარსზე ფეხს 2030-იან წლებში დადგამს. გამოიწერე კოდის YouTube არხი. ნახე უამრავი საინტერესო ვიდეო სხვადასხვა თემაზე.